Decorumi aris. Ibatonu mașin. Davicut doma. Mugaxenet tken didebt dgis es rigi, kaitsanit ko dgis es rigs mașin. Modit khelisatsavit davamtkitso dgis es rigi. Ჩვენი დღის ეს რიგი შედგება სამი საკითხისგან. Სამწუხაროდ მესამე საკითხის მომხსენებელი ქალბატონ ნინო ენუკიძე არ გახლავთ მივლინებაშია შეერთებულ შტატებში. Მეორე მომხსენებელი ქალბატონი ეკატერინე გუნცაძე ასევე მივლინებაშია, დელეგაციას მასპინძლობს და მოგვიწევს ამ საკითხის გადაწევა მესამე საკითხის. Დავიწყოთ პირველი საკითხით საქართველოს პარლამენტის წევრების ლევან გალობლიშვილი, ირაკლი მეზორნიშვილი, სანდრო ბოლქვაძის და გიორგი ჩანკვეთაძის მიერ საკანონმდებლო ინიციატივის წესით წარმოდგენილი საქართველოს კანონის პროექტი საქართველოს საგადასახადო კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ. მოხსენებელი ბატონი გიორგი ჩანკვეთაძე. Თქვენ ბატონ გიორგი. Მადლობა, მოგესალმებით ყველას. Აღნიშნული კანონპროექტის მთავარი მიზანი არის, რომ ის პრობლემები, რომელიც შეექმნათ ამ ფიზიკურ პირებს, მიწისქვეშა მტკნარი წყლების მოპოვებასთან დაკავშირებით, რომელთაც ჰქონდათ ლიცენზია, ამ მხრივ მოხდეს ერთჯერადი ამნისტია, რომელიც გავრცელდება 2018 წლის 1 იანვრიდან 2023 წლის 1 ივნისამდე წარმოშობილ ურთიერთობებზე. ეს გამომდინარეობს იმ ფაქტიდან, რომ პირველ ეტაპზე, როდესაც ამ პირებმა, საუბარია ფიზიკურ პირებზე, მიიღეს ლიცენზია აღნიშნული რესურსების მოპოვებასთან დაკავშირებით, მათ შემდეგ შეექმნათ პრობლემები განსაკუთრებით ინფრასტრუქტურის მოწყობის კუთხით, ასევე განსაზღვრული არ ჰქონდათ გეგმა, რომლის მიხედვითაც უნდა მოეპოვებინათ, და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის ასევე, ეს არის კოვიდის პერიოდი, როდესაც მათ ძალიან გაურთულდათ აღნიშნული საქმიანობის განხორციელება. ჩვენ უკვე ეს საკითხი გავლილი არის ბიზნეს ომბუდსმენის აპარატთანაც. Ფიქრობთ, რომ ერთჯერადი ამნისტიით ეს უნდა დაექვემდებაროს ჩამოწერას ამ ტიპის მოსაკრებელი საურავი და მასთან დაკავშირებული ჯარიმა, რაც გათვალისწინებული იქნება ზუსტად ამ პერიოდზე, რაც არის 2018 წლის 1 იანვრიდან 2023 წლის 1 ივნისამდე. შესაბამისად, ამ ტიპის კანონის ცვლილება მოითხოვს საგადასახადო კოდექსში ცვლილებას, რომლის მიხედვითაც მის 319 მუხლს დაემატება 142 ნაწილი, რომელიც წარმოდგენილი არის შესაბამისი რედაქციით. Ფიქრობთ, რომ ის ფიზიკური პირები, რომლებსაც მომავალი და არსებული საქმიანობის კუთხით აქვთ სერიოზული გამოწვევები და ვეღარ ახორციელებენ ბიზნეს საქმიანობას, ამ ტიპის შეღავათის გაწევა მათთვის იქნება მნიშვნელოვანი. ასევე ფიქრობთ, რომ ის ინფორმაცია, რომელიც გამოთხოვილი არის შესაბამისი სამინისტროდან, როგორც ერთის მეორე სამინისტროსგან, საკითხი არის მაქსიმალურად მომზადებული. თუ კი გაქვთ დამატებითი კითხვები ამ საკითხთან დაკავშირებით, შემიძლია რომ რა თქმა უნდა გიპასუხოთ. Მადლობა. ბატონ გიორგი, კოლეგებო, კითხვები ხომ არ გაქვთ? დიახ, ბრძანეთ. Საკითხის დეტალურად წაკითხვა. Ანუ პიროვნებები, მეწარმეები, ვინც ფლობენ ჭაბურღილებს, ხო, და იყენებენ ბუნებრივ რესურსებს, როგორც ბუნებრივ რესურსს, წყალს, ამ ადამიანებზე ხდება, ასე ვთქვათ, დავალიანების ჩამოწერა. Იმ მიზეზით, რომ ამ ადამიანებმა გასული პერიოდის განმავლობაში ვერ გადაიხადეს, ამა თუ იმ მიზეზის გამო წყლის გადასახადი, ანუ ბუნებრივი რესურსების სარგებლობის, ასე ვთქვათ, გადასახადი. Სწორედ გავიგე? Და აწი შეიძლება ამ ხალხს ისევ დაუგროვდეს ეს გადასახადი, და რას ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით? ბატონ ირაკლი, გთხოვთ. Არა, მოდით დავაგროვოთ კითხვები და ერთიანად გავწერთ. მოგესალმებით. Მე ვიზიარებ, ეთანხმები, კი ბატონო, თუ არის შესაძლებობა, რომ ჩამოვაწეროთ ის დავალიანი და ახალი, ასე ვთქვათ, შესაძლებლობები მიცეთ ბიზნეს განვითარებისთვის. მივესალმები. Უბრალოდ ეს თარიღების ნაწილი რატოა 2018 წლის 1 იანვრიდან 2023 1 ივნისამდე? აი ეს არის ჩემთვის მანამდე, ანუ ხო, დიდი მადლობა. Კიდე ხომ არ გაქვთ? გთხოვთ. გმადლობთ. Ნამდვილად მისასალმებელია, რომ თუ პრობლემა აქვს რამე მოქალაქეს, ფიზიკურ პირს, მათ
შეღავათები მიეცეს, მაგრამ თქვენ მიზეზად ბრძანეთ COVID-ი და ინფრასტრუქტურა. COVID-ი 21 წლებში იყო და აქ უფრო დიდი პერიოდი გაქვთ თქვენ აღებული და მეორე ინფრასტრუქტურაში რა იგულისხმება. Da, კიდევ რამდენია ასეთი ფიზიკური პირი? 1 2 5 10, იმიტომ რომ ის რაც მე წავი კითხე, აქ წერია რაიონების მიხედვით რამდენია დავალიანება, მაგრამ ვინ არიან ეს ფიზიკური პირები, რამდენი არიან და COVID-ისა და ინფრასტრუქტურის გარდა რა პრობლემები შეიძლება ქონდეთ კიდევ უფრო სიღრმისეულად და საგნობრივად რო ბრძანოთ, როგორც გჩვევიათ? Adult calbaton la tom, tu colegii sara, kitko ne maks, kide ramodene me kitko. Meci mai interesul, zusta tari, vitrameti, ozda sami. COVID, oci, ozda eti, ko maximum, tramet slambe, tramet slil s licenziante, stavi su plăce izlu, da ne horce levine, sakutari upina valde bulebebi, orieta soci slambe, e sori celi. Rato e patie, bat, ce am ținut să gau gebarie, de iknep, am odrovat, mă guaxem, mă eram de nețat smiukti, s-o gert ma licenziant, ma moi pova licenzie bi, tam eri gada ida. Anu fakt obriva drami vigit. Moi pova gada ida pulișova, amnistie s-o scadet. Acas mai interesant, ram de ni aseti, romel mat, tavidan viarșia sula, sa kutari upleba musilebada, valde bulebada, ubralut licenzia moi pova, col dimistris rom, gada ida da pulișova, eșova, su ram de ni am hez davalia neba, da concretul at hoarpi croptrom. Upro romat ceaușule tim companie, s-o rom lipsat ragața obiectului mi ze zebit, n-am duilat e cutunit, și s-a zrebelia sa hamci posta, că li suple bisucridan, că li șeți hoba. Mie de pandemie, de gamut, au concretul probleme, bi. Comar Jobiaru, sigur mi se ulatgan vihilot, mașin, ertel de samudamot, coila spero, romelis pandemii, da zianda, da helișeuc, cu tertiana, ti si ar mohtes, romelime speros, cam ochta, vime, hardam cerida, și sabami sa tu ați hadept amnistie, smagram meure, spa, kide beuri, profesii sa domiasta, companie, pandemii, gamotrauli, sa jarimo sancție, bida, zarali, dremdia, da. Cătșuile mădze arzrunăs, upros amartlianu bidenga om din ermet picrop, cargi ikneba amazerovi picrot, ta concretul ta, iam sa kitkwe bzeromelis, cema colege mădasuies, medausui, haut, mașingui pasuhot. Tieh. Gheorghe Batonu, șem dekșiț, analogiuri problemi stina șarag moște, tanu licenzia caița, infrastructura vermuvațco, tunța davaliane pe taugrov, da, șemde că este. Hvarjobia licenzii zgațem izdros, șoeni potențiul arți investor, fizicul plus juridul pirsk, ragați se mod hovotra, an garantie pe an, ragați camot sleban tema și an, sorry, ac speculații s-a puzul și ele băgate, s-a regors mițev zei hoho, idulobnen, investiție s-ar devden, mere gadak idohtebut. Ez galaceret. Să stoplu să mă urnu, să nu ți-și dăm. Acum am din a răsăti, răgat, ce a nățărit, tot a aguarit de bdăber, ca uge probesum, și mă lu. Maloba, kit hobistuis, me, zai kit haut redakcija, sracari samas, mechemuhlis, asormustame orenazili, sal sahat, șesavalši, zusti formulire barmit, cum sam șanazeri, șesamisat, mi znaš, ce sunt admevișne, ruescan marto, saubari, ali suadeb, zeromazet, tkoena sevet, kui damazet, sa damoguiane, vitum se eheba, da unde șeho spireps, romleptat, arusar geblia, da ceamo ushaut, miciskoșam, mtknarit sklebi, da esari șanazeri. Și am să te uiți la să ți licenția, cu sunt raime tipis, da, valia nebaconda, am putut hit da, echisra, ciari, madama, te uiți, am să uiți la gaucelebă, gaucelebă, am holot imbirebze, romleptat, arus argeblia, da, arceam ushamt, am izis coșam, knarit sklebi. Oriata strame, oriata sosta, samit sklebi, sam vada srat, șeheba, covid, vaxene, rogorz, kideverti, tapu coleba, im put hit romat, business sahmianova, kaurtuldat, asep, irepsa, șeheba, salsahat,
ჩანაწერი უნდა გულისხმობდეს და ამ კუთხით ვფიქრობ რომ მეორე მოსმენამდე ეს დასაზუსტებელი იქნება რომ უნდა გაკეთდეს ფიზიკურ პირებთან დაკავშირებით მხოლოდ რომ არ შეეხოს კომპანიებს რომლებსაც ამ კუთხით არანაირი ტიპის რეალურად გამოწვევები არ უდგათ ხის ეს რიგში ეს რა შეეხება გეგმას და ინფრასტრუქტურას ამ კუთხითაც თუ კი შეადარებთ პირველ ვერსიას ამ კანონ პროექტის უფრო განზოგადებული არის სრულად არის ამოღებული ჩანაწერი რაც გულისხმობს ინფრასტრუქტურას ჩანაწერი მხოლოდ გულისხმობს იმას რომ ვისაც ფიზიკურად არ შეეძლო განეხორციელებინა აღნიშნული საქმიანობა მიუხედავად იმისა რომ მას ლიცენზია მიღებული ჰქონდა შესაბამისი სამინისტროს მხრიდან ეს არის რაც შემიძლია ამ საკითხთან დაკავშირებით რომ გითხრათ საერთო ჯამში საუბარი იქნება მუნიციპალიტეტების მიხედვით დაახლოებით 200-მდე ფიზიკურ პირზე რომელსაც ამ ტიპის ნებართვა ჰქონდა ლიცენზია ჰქონდა მიღებული სამინისტროს მხრიდან ფიქრობ რომ ის რომ მათ რეალურად დღეს არ აქვს საშუალება და არც 2018 წელს არ ჰქონდათ საშუალება რომ ეს ბიზნეს საქმიანობა განეხორციელებინათ ან თავიდან ჰქონდათ ამის რესურსი თუმცა შემდეგ ვერ განახორციელეს საჭიროებს რომ ამ ფიზიკურ პირებს გაუწიოთ შეღავათი და მომავალში თუ კი მსგავსი ლიცენზია იქნება მიღებული კიდევ ანალოგიური პირების მხრიდან მათ რა თქმა უნდა ბიზნეს გეგმა უნდა ჰქონდეთ გაწერილი შესაბამისი ასევე შესაბამისი ინფრასტრუქტურის მოწყობის ვალდებულება რაც ბატონმა ირაკლი ზარკუამ თქვა ერთჯერადი ამნისტიის ფარგლებში 2018 წელს რო დაუბრუნდით ასევე ძირითადად რო გადავხედოთ სტატისტიკას მათ შორის მუნიციპალიტეტების მიხედვით 2018 წელს არის გაცემული ძირითადი რაოდენობები და გრძელდება 2023 წლამდე იმ პირებისა რომლებსაც რეალურად არ შეეძლოთ განეხორციელებინათ ეს ბიზნეს საქმიანობა რომელიც რეალურად აღრიცხულიც არის ეს და მათ შორის ბიზნეს ომბუდსმენის აპარატიც უბრალოდ ამაზე მიუთითებს თუმცა მე ასევე მგონია რომ დამატებით საჭირო იქნება მეორე მოსმენამდე ჩანაწერის გაკეთება იმასთან დაკავშირებით რომ აღმასრულებელმა რგოლმა შესაბამისი დადგენილება გამოსცეს ფიქრობ რომ ეს უნდა იყოს მთავრობის დადგენილება რომელიც სრულად დაავალდებულებს საგადასახადო უწყებას რომ მხოლოდ შესაბამისი ინფორმაციის მიღების შემთხვევაში მას გაუჩნდება ვალდებულება რომ ობიექტურად ჩათვალოს ის თუ რატო ვერ განახორციელა კონკრეტულმა ფიზიკურმა პირმა საქმიანობა და ამის შემდეგ მოხდება მისი ამ შეღავაში რა თქმა უნდა თუ კი მიღებული იქნება მისი ჩარიცხვა ეს არის რაც შემიძლია ამ კითხვებთან დაკავშირებით რო გიპასუხოთ გმადლობთ უბრალოდ მე კიდევ ჩაგეკითხებით თუ შეიძლება ხომ არ გაქვთ ინფორმაცია კონკრეტულად რა თანხაზია საუბარი მე ეს კითხვა დავწერე და როგორ ჩანს გამოგჩოთ ან თუ არის ინფორმაცია ეს ერთი თავად ვბრძანეთ რომ 2018 წლიდან ვიღაცამ შეძლო რომ ვიღაცამ ვერ შეძლო ხო ანუ რას გულისხმობ თქვენ თავად ვბრძანეთ რომ არიან კომპანიები უბრალოდ დიურდული პირები და ფიზიკური პირები პრობლემაც განახორციელეს საქმიანობა ანუ ფაქტო ხოდა შეხედეთ ფაქტობრივად რა გაიკეთება რომ თუ ვინმემ განახორციელა ესე იგი მაინც და მაინც ხელი შემშლელი ფაქტორები არისო პანდემიის გამოწვეული ხო ახლა ვიღაცამ ვერავის რომ ვერ განახორციელებინა იქნებოდა სრულიად გასაგები რომ ვერ ამ ვერ განახორციელა იმიტომ რომ დაიკეტა რაღაც კომენდანტის საათი იყო დაიკეტა და თუ ვიღაცამ და ეს ვიღაცა რაოდენობა მაინტერესებს რამდენმა შეძლო და მიუხედავად პანდემიის გამოწვევის განახორციელა საქმიანობა და მეორე ვალდებულება წარმოქმნილი ვალდებულებად შეასრულა და რამდენმა ვერ შეძლო და რატომ ვერ შეძლო მაშინ ჩავეძიოთ იმიტომ რომ არ გამოვა ახლა მასე ავიღე ლიცენზია ამასობაში ლიცენზია რო ავიღე ვიღაცას ვისაც მართლა შეეძლო რამის გაკეთება არ მივეცით მივეცით ვიღაცას ვისაც არ შეეძლო გაკეთება ახლა ამან აგურავა 4 წელი თუ 5 წელი ნამდვილად ვიღაცა კეთილსინდისიერი იდგა და რიგში და ვერ მიაღწია ამ ლიცენზიას და საქმე ვერ გააკეთა ვიღაცამ აიღო ზერელეთ მოიკიდა იმ ვალდებულებას რა ვალდებულების წინაშეც დადგა ახაზის და ჩივის და იძახის შემომიწერე თვალი და ერთხელ და სამუდამოდ ერთხელ თუ მკაცრად ჩვენ არ გავმიჯნეთ და არ მოუთხოვეთ კონკრეტულად სუბიექტებს რომ საკუთარ მოვალეობებს და პასუხისგებლობას უფრო მკაცრად მოქმედებებზე აგონ პასუხი ჩვენ ვერაზროს ვერაფერს ვერ მივახცევთ იმიტომ რომ მხოლოდ ამ სფეროში არ არის ბევრ სფეროშია შედის ტენდერში
Campinguri pasebit, acerebs mere am tenders, mere itxosu da mimatet, ag licenzia silebs da. Amastobashi sva viratsas sheushala kheli namdvilat visats ragats biznes gegma konda da sakmianobistvis iqo. Kampirobebuli sheushala imas kheli licenzis agebashi, mere adga da ivaqra da utkhra ro tu ginda me age licenzia vighe da moqidi mag licenzias, ragats anu tu mosaqidi licenzia iqos khelisoblebas aigo es tankebi mashin. Rogorc gam rogorc chans mev maits imis momkhre varum paralelut ama ministris gam proektan ipos konkretuli agzalvebis proektis ro momovalshi maints avi gavitvalistinots es qveloperi imdro ar gamova martla ekhla epizod mashin modit movaqreebma raknan ai magalitat me getqvit ro movaqreebi romlebit sipnen dakavebulebi vaqrobis biznesit magaziebi da ase shemdeko er ori tseli daketili kondat magaziebi da faktobrivot zhan bevri sagatsghado valdebuleba daatsvat da aravin arapes ar patiobs rakran da ushvat restoranis biznesis man momsakhure biznesis personaleba personalma da mepatroneba ese epizodurat tu chven davitsqit am sakitkhisadmi midgoma gamodis ra ro vigatsas tu gamouchteba vigats lobisti is gaitans am sakits an vinc upro magra qiris da chivis imas chamouzert vinc ver ar qiris da tavis sakmianobas agzelebs am ver qiris is ichagreba da am kutkhit khvar sheileba rom paralelurat vimjelot ertia ro sheileba daushot kibatono mkhari dauchirot da am ergjeradat არაუპირობოდ როგორც თქვენ ძანეთ კარგია რომ პირობა იქნება ამ ამინისტიის მუხლის დაუშვოთ მოქმედებაზე კონკრეტული პირების მიმართ მაგრამ ამავდროულად მოყვეს რაღაცა ტიპის აკრძალვები რომ ლიცენზიას ეგზალება გაყიდვა საკუთარი ლიცენზიის ან გადაყიდვა რომ ის ვალდებულებები საგარანტიო თანხებით რაც ბატონმა ირაკლის არქო ამბძანა რომ რაღაცა ტიპის საგარანტიო თანხები უნდა იყოს ანგარიშზე შეასრულა არ შეასრულა მაშინ და უფრო როცა გამკაც ხდება უფრო მეტად პასუხისგებლობით მოეკიდებიან საკუთარ ვალდებულებებს დღეს როდესაც მკაცრი არაფერი არ არის და ეხლა ავიღე ლიცენზია მე ვიტყვი ვერაფერი ვერ გავაკეთე ან ავიღე ვიჩალიშე ლიცენზია და მე გავყიდე არ გამოვა ესე ამიტომ რომ იჩაგრებიან ნამდვილად ის ადამიანები ვისაც რაღაცის გაკეთება სურს და ვერ იღებს ამ ლიცენზიას და ამიტომ ხوار ჯობია თქვენ როგორც ინიციატორს რომ ერთიანი ხედვით დაუშვათ დაუბრუნდეთ ამ საკითხს და ერთიანად დავარეგულიროთ ეს სფერო ისე რომ არავის გული არ დაწყდეს იმიტომ რომ კიდე ერთხელ ვიზახი ბევრი სხვადასხვა სფეროს ადამიანია რომელიც დაიჩაგრა პანდემიით გამოწვეული პრობლემების გამო და დღემდე ფაქტობრივად ამ პრობლემების წინაშეა და საკუთარ თავთან მარტო დარჩა და თვითონ აგვარებს ამ პრობლემებს და ჩვენ გვერდში სამწუხაროდ ვერ უდგებით და ვერ დაუდექით და აი ამ კომპლექსურად რომ შევხედოთ ამ საკითხს კარგი იქნება თანხასთან დაკავშირებით მე გთხოვეთ და იქნება მოგვაწოდოთ ინფორმაცია და ამავდროულად ინფორმაციას გთხოვთ კონკრეტულად თუ შეიძლება რომ გამოითხოვოთ ჩვენს გვაცნობოთ რამდენ ლიცენზიანს შესაძლებელია შეეხოს ეს ამინისტია და რამდენმა შეასრულა პროცენტულად მინდა ვნახო რომ აი დაუშვათ 100 ადამიანმა აიღო ლიცენზია 2018-23 წლებში იმ 100-დან რამდენმა ვერ შეძლო და რამდენმა შეძლო რომ მე ვნახოთ აბა რისგანაა გამოწვეული ნამდვილად პანდემიითაა გამოწვეული არ შესრულება თუ უბრალოდ იმით რომ დაიზარა ვერ გააკეთა ვერ მოაბათავი და ასე შემდეგ მადლობა მადლობა გიპასუხებთ რაც შეეხება რაოდენობას გეოგრაფიული დაფარვის მიხედვით მუნიციპალიტეტების მიხედვით ლიცენზიებზე არის სრული ეს ინფორმაცია და მოგაწვდით აუცილებლად თუმცა ის თუ ვინ შეძლო და ვინ ვერ შეძლო ზუსტად ამაზე ვამბობდი რომ საჭირო იქნება ვფიქრობ რომ ან ფინანსთა მინისტრის ბრძანება შესაბამისად კანონქვემდებარე ნორმატიული აქტი ან ვფიქრობ რომ მთავრობის დადგენილება რომლითაც საგადასახადო ორგანოს ექნება ვალდებულება მიიღოს ინფორმაცია და კონკრეტულად განსაზღვროს რა ჩაითვლება აღნიშნული საქმიანობის განხორციელება და ვერ განხორციელება. შესაბამისად ამის შემდეგ უფრო სუსტად იქნება. გიორგი, ჩვენ თუ ჩარჩოს არ შევქმნით აქ, რის გარშემო შეუძლია ნორმატიული აქტის მიღება აღმასრულებელ ხელისუფლებას ჩარჩო თუ არ იქნება. მაშინ შეიძლება ისეთი დოკუმენტი მივიღოთ, რომ ფაქტობრივად აცდენილი იყოს იმ მოლოდინებს, რა მოლოდინებს ჩვენ გვაქვს. ამიტომ გთხოვეთ, ხომ არ ჯობია მეორე მოსმენისთვის ჩვენ კონკრეტულად ეხლა რა თქმა უნდა
unda ce am vergaut să normatul i-a trebuit să actis Belamux proiect și magram am odrulat Charcio, da pic da pic să chem zgonelo. Chiar ce erot, tu nu nebau, carda ma vol de bule bași, tu nu nebau, dat cum ești rom, ai aseti tipi bizane ba unda i cos rom, dat ginus ra. Concretul ad bizane bidra unda dat gindes, ce tu akedan ar miuecit. Ce ni hedua, ubralot, adgebienda, ubralot, ce se cunienda, ega, ho. Ani se tfarte bizane ba i kneba, romeli sa atsteba i molodinem sta razeda ce sa obrut sa eto ta kamaz. Amitom čar ce se ucuna, tu cu atrom, akedan akam de se uzli im gelos, da akedan akam de, ca reguliros, pero ar sama sa runa gatstes, ar sama zi na kalebi aruna gakitos. Asta e tavazut, tu cu atrom, mi se lebia, imitorom, merem, iure, traga sa sa Sus informația s-a măgazuit cu un comitet scamuc sau nici, am asta unde au șirebit, valde bule bis, sahmeanu bis, gan horcele, badara ceaitle, badara verceaitle, am asta unde au șirebit muhlitu, meure mosvenistu, sagiro, bzazuz de vas, da durat rola, cum unda, da vasuz tot, tunca principe, bistonezem, goniero, etradgan, salsa, hatikneba, ergiradi, aministia, cu un hardacerit, ce am trovași, picropro, am sector, stromulelitski, de ertel, da vasuz de proaris, holot, arian, holot, fizicuri, birebi, Propro, ergi radi amnistia, ma se unda gan horcel de stradganat, obiecturi mize zebiscamo, pe urma amadamiano, vergana horcelela, tavisi, sahmiano bisgan horceleba, romeli s realurat, sa mod didari ari ce unicul van am de bis bunebrivi resurse, tunca, ratma unda este juridiu pireps, sa sa ha dare heba. Eheba am holot, in fizicur pireps, romlemat, vergana horceles, da se ve ar usargebliat, realurat, agnișnuli, licenzit. Race heba, gada, idu asta licenzit, gamohene. Bas, ana, ijarit gatsema, sa se ve, suabiristui sargeblobaši, gatsema, sa amasna da gavši robitac, pikroprom, eurem osmenamde, da zusteba, kargi iknebota. Madloba. Madloba, kalbatu na tuk tkhovtu. Deh, badon tavzobarev, șenici nebiți, da, șeki tkhovit, i se ti contat, opoziția se upro opozițiure. Magra mi-o hedava tamisa, bolos mai inspecționat, trom, har stavuger talbat, da, harira dom, da, da, ugerot. Sakit he ucat fravat, magram, pe colega sumușeauia, magram, rogurceașe sau lili araris. Radom htebe samnistia, volonte gargauli araris. Vinarianis fizicuri pirepi, soreteșe githom conda, tadgenili araris. Radom șeșalat heli, volonte arveci, timtoro covid, de zalianiseti, partom sneba, romelitat zhrelam șeizle, bai sargeblos. Covid-am de gide, didi periodia. Ho, ragaț neiri, lobizmi, șansa șcara tak. Și s-a zlibelia gide, v-ați cauțiot. Lobizmi, magram ratom. Da, mum avlis tu istoria, rom ragaț e bigamus ordes, imi s-a tu istrom, ai aset amnistie, bam de armi videt magram. Ai ehla ratom, da, da, uci rot mhare, ikneb, ikneb, brzanot. Ragaț se net, halbaton, na tom, esmis absolut. Pactobrivoț, ce ni s-a dau șot kitkwebi, romelic gagușta, ca un proiect is. Cărcitul este șemde, dau suit sabolot, mi-urit pasuhebi, magram acoe, ce-n aunișnit. Rom, upiro boa ministrie ze, veri șev taptebit, anu realurat, veri kneba ise rom, upiro boa ragața ministrie martu gamuvat schadu da tam tau da, ese tipiro boa rom, upiro boa veri kneba, meure piro boa is șaris rom, čarčo unda ikus meure mosmenistu is armut genili, am dat kmit da ucer pkars, čarčo discreții is romelic gulis kmus concretulat, saiden sadam de șeile, bă, imgelos, ahmasurile, bă, mahelis, upleba, mama, drog, meure mosmenistu, ce e în cuci, de bă, informația, rogur, smec, tchovet, rom, asidan, ramden ma ședzlo, upleba mosile, biste, valde, bule, bizgan, horcelo, bă, ramden ma ver ședzlo, esaris, mesa, met, hovna, da, ama, drog, lat, tchovet, rom, ama, stanet, paralelurat, am principit, da, ucet, ce e în cars, rom, paralelurat, e cos, mutanili, da, ucet, proiecti, ras, oake, tept, mama, valși, aseti, zogi, șeile, bă, ketil, Sindicieri adamiani am ministrie și rom mohvedriștui sfințaris pretendenti, romul mă smartla verșe, zlo daibna, dar uici la mohta, agram rom momavalși, astipis, upasuhis geblo, meci armei bizgan rum, gata, vi suptes, da ușor.
biznesi da scoascheli așe ușalos. Aia ca ce lodebi ciarcios, ne vrem o smenistui. Aia am pirobit, cât caut da ucile pahari. Kibata. Ide vor să mă adlobă, că e vorba de ceva, șefa sebe, speaker, profesor, cel de bode serta, ora da mi-a zis mașina, șef de bode, ora ca tipis, gavlene, zei, o sau bari, ora ca subiectivism, zei, ar nici nu ca nu broc, ne-a dat și obit, ese, hebam, holot, unde șef, o sim, fizic, urbire, problema, spierga, na, hoțile, subiecturi, mize, zei, biscam. Gaui, da, domn, Gheorghe, ce n-am adriar, da, ce n-gaui, getrum, holot, fizic, urbire, zei, cel de bode, ce n-gaui, getrum, holot, da, mă, cu zem, cel de bode. Da, ce am trăit romobralo tipos, argat gansaz groli. Şemdeg, taurubis mier, mirebuli, normali, actistuis, concretul a charcioebi, da discreția e pos, dat genili romarmiu, bo tisec documenti, sa dat concretul a terit adamian zeic neba, da mo pilobuli, da mis neba surulze, mi lepsa piria ministria situar, mi lepsa monacile obas. Esi cot hovna, am informația ze tu gneba, ce în dascona și smogcet rom, ratipis informația gwinda, ca să gebe romerde ura. Adamian ziară, magram principiul zia sau bari, 100% din vinți mi o licenția, framet, o să sam clepși, mineralul clepze, o poe bista obaze, ramden ma ședzlo, ak sau bari iară, iurgiul pirebze, fizicul pirebze, ramden ma ședzlo, da gana horțelă, ramden ma verșezlo, gana horțelă, o proporție un nahot, da șem de ramden ma vergana horțelă, i ca ceauțulet, tundat, ragața, martivat, ratom vergana horțelă, i mistuis rom, o am zadut, zust, documenti canonis parglepsi romelits miscem saghmasorobel khelisuflebas uplebas da sheupnis sapudzols miigos normativuli akti romelis da regulireb samsakits gmadlobt am datkmit me gtkhovt uqarot kenchi vin aris momkhre ai am datkmebit rom uqari dauchirot gmadlobt sakitkhi miregebulia vin aris inamdegi kalbotin nato gmadlobt sakitkhi miregebulia baton georgi gmadlobt kisurob zarmatebas da gtkhovt zarmugvidginot informatsia троебит. Гадодиворт дристес риги წარმოდგენილ მეორე საკითხზე საქართველოს თავრობის მიერ რატიფიცირებისათვის წარმოდგენილი 2017 წლის 12 ივნის საქართველოს და აზიის განვითარების ბანკ შორის სასესხო შეთანხმების ჩვეულებრივი ოპერაციები ბათუმის შემოვლით გზის პროექტი ნომერ 4 ცვლილების წერილ შეთანხმებას. Am să cunoaștem o serie de legături, calbaton mizie, Gheorghe Bujani, să cartoș regional organizatori biserica infrastructurii și ministrii modgile calbaton mizie cu tot. Patlova, mukesal mebit, ar mukit gent ratificire bisatvis, șetahme baze număr meot hetsulile bas, romeli ceheva batumi șemulitixis proiect, da, anicnuli șetahme baga forme buliaris, azi izganuitare bis bakta, noriatas, chuitmet cels. Rogor smugel senebat, zogadat am proiect istana da finanseba și șemodis aseve, azi izganuitare bis a investiții banki, umătanet salke sa se sohașe culeba aris ca forme buliaris. Am paralelurat mimtinare obs, am tahebis harjua. Aseve rugurs mugexanebat, ertertit sulileba, aseve itualistinebda, imat armuknili economie bida, romelica am proiectis ganhorcielebis, parglepsi, ot armushobili, schoada schoaxis monakotebis, tapina seba, zeis monakotebi macioris gahlaut, potis hidi, vakursi het noris xis monakoti, da aseve tavis roze gatualistinebuli, om, ertik zis monakoti, tapina seba, es gahlaut. Tianetis mimartulebit, Tianetis automobiloxis, Monacoetis reabilitația. Amet abisatvis armudgenilit sulilebit, amudis, sases hoșetahmebit, Tianetis mimartulebit, gzis da finaseba, romelic, sahalcefo biuget, idangan horcil da amis da finaseba, holodanarceni, Monacoeteptan da kaushirebit, gzel deba mușaobebit da finaseba, da ise armuknili economiebi, romlebit, stats rogorcvaxene, economiebi, ratsarsebob da izarsebuli, gzis Monacoetebi. Da finanțeba, garda batumi șemulitic zisa, da aseve am sa se scho hașecule bis numeri meu odhețrule bit hreba și da gada națile bai marsebuli se schebisa, da mi-am sa mușa obzeț armocnuli economie bi, ahali monacote bis damat evident ca mom dinare, sa zidam hodolo sa mușa obis, tahis categoria și gada vise sa risulțrule ba se schis pirobe bi, aritrule ba dar ceba igive se schis am trianit tahis odenuba gahlaut, șetahmebuli tahis
ხალხის ოდენობა ის არის 108 მილიონ 190 ათასი ევროს ოდენობით, სესხის ხანძლობა 24 წელია, მათ შორის შეღავათიანი პერიოდი გახლავთ 13 წელი, სესხის commitment fee ან ვალდებულების გადასახადი გახლავთ წლიური 0.15%, ხოლო საპროცენტო განაკვეთი ევრიბორს პლუს 0.7%. Mulțumesc, Călbătonu Zia. Colegă, Bohomar, Gaut, Kitkovi, da, zustă, bebe, am să pitam de coșerebit. Anu, pactul lui Zalian. Tie, Călbătonu, tot tot. Gmadlobt, ერთი შეკითხვა მაქვს, რა განაპირობა რომ თიანეთის გზა ამ ფონდიდან ამოირიცხა, ასე ვთქვა, და ბიუჯეტმა დააფინანსა, რატომ იყო საჭირო რომ ბიუჯეტი დაეფინანსებინა და არა ამ ფონდის პროექტით განვითარებული იყო მისი დაფინანსება და გაკეთება. Gmadlobt, Khalbatonat, Batonanzo, vtkhovt. Da, tu შეგვიძლია შემოვლით გზაზე ბათუმთან დაკავშირებით ვადები როგორ როდის არ მიეება ჩაბარება და ასე შემოვლით. Colegă, Bohomar, Gaut, Gide, Madlob, Khalbatonu Zia, vtkhovt. Ebaton. Rachel Hebatiane Tisaut Obiluxa Stami Marteba și Esi Oga Daude Belisamusha Obidangamum Dinare, Tauzroze Moia Zrebodas, Hoab, Asutkoata, Tliani Complexuri Samusha Obichat Arebarom Risuda Sukoe, Dari Hotat Rebuli Samusha Obidangamum Dinare, Kedarom Donor Cirdeboda, Gargacile Bitmet Idroi Misatuis Rom, Rialurat Cer Proiecti Shet, Ahmebia Dashem de Kukoe, Dagoetro Samusha Obidangamit Omgadat Klarom, Saham Cipo Biuja Didandapina Sebuliho, გადაუდებელი საჭიროებებიდან გამომდინარე. Ხოლო რაც შეეხება ზოგადად სამუშაოების დასრულების ნაწილს, ბათუმის შემოვლის გზასთან მიმართებაში მოლოდინი გვაქვს, რომ წლის ბოლომდე შესაძლებელი იქნება სამუშაოების დასრულება, თუ ყველაფერი კარგად წავიდა და ამინდებმა ხელი შეგვიწყო. Მადლობთ, დამატებით კითხვები ხო არ გაგიჩნდათ, კოლეგებო? Მადლობთ, კითხვები არ არის, ქალბატონო ზია, მადლობთ, გთხოვთ ხელისაწვით ხარით დავადასტუროთ ხარდაჭერა ამ პროექტის წინააღმდეგ ვინ გახლავთ? ქალბატონო, თქვენ შეიკავეთ. Მადლობ. Საკითხი განხილულია, როგორც მე მოგახსენეთ კოლეგებო, მესამე საკითხის მომხსენებელი არ გახლავთ, ამიტომ საკითხი გადავდეთ შემდეგ განხილვაზე. Მადლობა, ქალბატონო მზია. Colegul დიდი მადლობა კომიტეტის ხდომა დასრულებულია მონაწილეობისთვის, აპარატის თანამშრომლებს მადლობა ამ კომიტეტის ხდომის უზრუნველყოფისთვის. Კარგად ჟანდებოდით. Cels 83 pacienți. Asemenea, imatem spațiu. Uriatas tramitis ali e rouz da ciudmeti. Da uriatas uz da urceli otrus da sam. Asevi sad referaluri mom sa horeuba, igiu magalitat ca vagzele pe igiu jas, pet kate kulevazet, kato uriatas tramitis al tau pinas da ciudmeti.